გამარჯობა ბავშვებო. მე შორენა მასწავლებელი ვარ. დღეს ორშაბათია და ჩვენ ერთად ვიწყებთ ქართული ენის B1 დონის გაკვეთილს, რომელიც განკუთვნილია არაქართულენოვანი სკოლების საშუალო საფეხურის მოსწავლეებისთვის. გვიყურეთ და ერთად ვისწავლოთ. დღეს ჩვენი გაკვეთილის თემა დასვენება ზღვაზე. როცა ზღვა სიტყვას ვახსენებთ, რა ასოციაციებს უკავშირდება ეს თქვენთვის? მოდი შევხედოთ ერთად დაფაზე, რას უკავშირდება და რასთან ასოცირდება ჩემთვის ზღვა. ჩემთვის ზღვა ასოცირდება შთაბეჭდილებებთან, მზის სხივებთან, აი მზის სხივებთან, დასვენებასთან, დადებით ემოციასთან, მღელვარებასთან, ექსტრიმთან, ხელვასთან, სიმშვიდესთან. და რას უკავშირდება თქვენთვის, როგორ მოგწონთ თქვენ ზღვაზე დასვენება? მე მინდა გითხრათ, რომ ზღვაზე დასვენების დროს ალბათ კარგად უნდა იცოდეთ ცურვა. მე კარგად ცურავ, თქვენ როგორ ცურავთ? გიყვართ თუ არა აღელვებულ ზღვაში შესვლა? ბავშვებო, აღელვებულ ზღვაში შესვლა ძალიან საშიშია, რადგან ამ დროს დიდი ტალღები მოძრაობენ. გვახსოვს რომელი ზღვაა საქართველოში? საქართველოს დასავლეთით არის შავი ზღვა. ძალიან ცნობილი კურორტია ბათუმი. ბათუმში არის ორიგინალური არქიტექტურული შენობები, მაგალითად ალის და ნინოს ქანდაკება. ეს ქანდაკება ყურბან საიდის რომანის ალის და ნინოს მიხედვით არის შექმნილი და ქანდაკებები მოძრაობენ. შეხედეთ ეკრანზე, როგორ გამოიყურება ალი და ნინოს ქანდაკება დღისით და როგორ გამოიყურება ღამით. შევხედოთ ზღვას, როგორ გამოიყურება შავი ზღვა დღისით და როგორ გამოიყურება ღამით. ბათუმში არის ძალიან საინტერესო შენობა ანბანის კოშკი. ნახოთ, როგორია ის. შავი ზღვა ძალიან პოპულარული იყო კავკასიაში ძველი წელთაღრიცხვიდან. ძველი წელთაღრიცხვის დროს ბერძენი ნაოსნები მას ეძახდნენ პონტო აქსინოს, რაც ნიშნავდა არასტუმართ მოყვარე ზღვას. ახალი წელთაღრიცხვის დროს მეზღვაურებმა შეიცვალეს გული და შეუცვალეს სახელი პონტოს ზღვას და უწოდეს პონტოს ექსინოს, რაც პირიქით ნიშნავს სტუმართ მოყვარე ზღვას. მე-15 საუკუნეში თურქებმა შავ ზღვას უწოდეს ყარადენიზი, რაც პირდაპირ სიტყვასიტყვით თურქულად ნიშნავს შავ ზღვას. ამიერკავკასიის ქვეყნებში შავი ზღვა ძალიან პოპულარული იყო იქაური ხალხისთვის. ბავშვებო, მე მინდა ჩვენ ახლა გავაკეთოთ სავარჯიშო, სადაც გაუსვამთ ხაზს სწორ ფორმებს, რომელიც ზუსტად ზღვასთან არის დაკავშირებული. ნახოთ ეს სიტყვები და გაუსვათ სწორ ფორმებს. როგორი შეიძლება იყოს ზღვა? ზღვა შეიძლება იყოს მშვიდი. გაუსვათ ხაზი, დიახ, როცა ზღვა არ ღელავს, ის მშვიდია. შეიძლება იყოს თუ არა მყარი, მაგარი. ზღვა არ შეიძლება იყოს მაგარი. არ გავუსვათ ხაზი, აღელვებული შეიძლება თუ არა იყოს ზღვა. დიახ, როცა ქარი ქრის, ზღვა აღელვებულია და როცა ქარი არ ქრის, ზღვა წყნარია. მოდი გაუსვათ ხაზი. შეიძლება იყოს თუ არა ზღვა ბობოქარი. როდესაც დიდი ტალღებია, ზღვა ბობოქარია. შეიძლება იყოს თუ არა ზღვა კეთილი. ლიტერატურულად ალბათ შეიძლება, მაგრამ არ ამგონია ზღვა იყოს ბოროტი ან კეთილი. მოდი არ გაუსვათ ხაზი ამ სიტყვას. შეიძლება იყოს თუ არა ზღვა სასაცილო. ალბათ არა. შეიძლება იყოს თუ არა ზღვა ლამაზი. დიახ, შავი ზღვა ძალიან ლამაზია. შეიძლება იყოს თუ არა ზღვა მრისხანე, გაბრაზებული, აღელვებულ ზღვას ხშირად ეძახიან მრისხანე ზღვას. ბობოქარი უკვე გქონდა, მოდი კიდევ ერთხელ გაუსვათ ხაზი. მშიერი ზღვა შეიძლება იყოს თუ არა მშიერი? არა, ზღვა მშიერი არ არის და აბობოქრებული არის ძალიან აღელვებული. მოდი ბავშვებო, ახლა ვითამაშოთ ზმნებით. ახლა გუში ხვალ. მოდი წავიკითხოთ, მე ვეფიცხები მზეს. როდის? ახლა. დავწეროთ ახლა. მე მივეფიცხე მზეს. როდის? გუში. მოდი დავწეროთ გუში. მე მივეფიცხები მზეს. როდის? ხვალ. მოდი დავწეროთ ხვალ. მე უნდა მივეფიცხო მზეს. როდის? ხვალ. ბავშვებო, ახლა წავიკითხოთ
ტექსტი ანას შესახებ და შემდეგ გავაგრძელოთ სავარჯიშოების შევსება. ანას ზღვაზე ისვენებს. ორშაბათს ბათუმში მშობლებთან ერთად გაემგზავრა და ორი კვირა აპირებს დარჩენას. ანას ძალიან უყვარს ბათუმი და შავი ზღვის ქვიანი სანაპირო. ბავშვობიდან ცურავს და არ ეშინია აზვირთებულ ტალღებში შესვლის. ანა დილის 8 საათზე გადის ზღვაზე და ეფიცხება მზის სხივებს. 10 საათზე სასტუმროში ბრუნდება, საღამოს 5 საათზე მეგობრებთან ერთად კვლავ გადის და მზის შასვლით ტკბება. ბათუმში ზაფხულის პერიოდში ხშირა და თავსხმა წვიმა, თუმცა მალევე გამოიდარებს ხოლმე. წვიმაში გალუმპული მეგობრები ბათუმის ქუჩებში სეირნობენ და შემდეგ ყუდრო კაფეში ჩაის სვამენ. ბავშვებო, ახლა გავაგრძელოთ ჩვენი სავარჯიშოების შევსება. მე გავილუმპე წვიმიან ბათუმში. როდის? გუშინ? მე ვილუმპები წვიმიან ბათუმში სიარულისას. ახლა? მე გავილუმპები, თუ თავსხმა წვიმაში გავალთ გარეთ. ხვალ? ავირჩიოთ სწორი ფორმა. ადიდებულ ზღვის ძალიან მეშინია. თუ ადიდებული ზღვის ძალიან მეშინია? ადიდებული ზღვის ძალიან მეშინია. მოდი წავშალოთ არასწორი ფორმა. მეორე სავარჯიშო. ქვიანი, ქვიან სანაპიროზე ფეხშიშველი ვერ დავდივარ. ქვიან სანაპიროზე გადავშალოთ არასწორი ფორმა. მზიან დღეს გისურვებ. გადავშალოთ მზიანი, არასწორი ფორმა. მეოთხე სავარჯიშო. წვიმიანი, წვიმიან ბათუმი ძალიან ლამაზია. წვიმიანი, ბათუმი ძალიან ლამაზია. გადავშალოთ არასწორი ფორმა. ძლიერი, ძლიერ სეტყვას ვენახი გაუნადგურებია. ძლიერ სეტყვას გაუნადგურებია ვენახი. გადავშალოთ არასწორი ფორმა. ახლა ეს სავარჯიშო ჩამოხსნათ და შევასრულოთ. აბა, შევასრულოთ შემდეგი სავარჯიშო და დღეს რა სიტყვებიც გამოვიყენეთ და სიტყვათა შეთანხმებები უცხო, ისინი ახსნათ ბავშვებო და ერთად განმარტოთ და დავწეროთ. ერთად დავწეროთ. პირველი, აზვირთებული ტალღები. დიდი ტალღები, დავწეროთ. დიდი ტალღები. მეორე, თავსხმა წვიმა. თავსხმა წვიმა არის ძლიერი წვიმა. დავწეროთ, ძლიერი წვიმა. და შევხედოთ ეკრანზე. აი ეს არის თავსხმა წვიმა. ეფიცხება მზის სხივებზე, მზის ქვეშ წევს. მზის ქვეშ წევს. მზეზე თბება, ასე შეიძლება ვთქვათ. მზის ჩასვლით ტკბება, უყურებს მზის ჩასვლას და სიამოვნებს. უყურებს მზის ჩასვლას. სიამოვნებით. თქვენ გიყვართ ბავშვებო? მზის ჩასვლის ყურება ზღვაზე ძალიან ლამაზად ჩადის მზეს ზღვაზე. გალუმპული, აი წვიმაში რომ მოხვდები და ძალიან დასველდები. სველი. გამოდარება. კარგი ამინდის გამოსვლა, მზის გამოსვლა. კარგი ამინდის დადგომა. მყუდრო. იცით ბავშვებო მყუდრო რას ნიშნავს? კომფორტული, წყნარი, ჩუმი, სასიამოვნო ადგილი. მყუდრო. კომფორტული. წყნარი. ახლა, რადგან უცხო სიტყვები განმარტეთ, შევასრულოთ კიდევ ერთი სავარჯიშო და ჩამოხსნათ ეს შავარჯიშო. როგორ ფიქრობთ, როგორია შავი ზღვა? მლაშეა თუ მტკნარი? ვიცით ეს სიტყვები? მოდი დავწეროთ. მლაშე,
რა არის ლაშე? ლაშე არის მარილიანი. შავი ზღვა არის მლაშე. ის მარილიანი ზღვაა. გავიგეთ? ხოლო მთის მდინარეები საქართველოში არის მტკნარი, ანუ უმარილო. მოდი დავწეროთ. მტკნარი. ანუ უმარილო. გავიგეთ, ბავშვებო? ესე იგი მლაშე, მარილიანი, მტკნარი, უმარილო. შავი ზღვა არის მლაშე. შავ ზღვას ვერ დალევ. ხოლო მთის მდინარეები და საქართველოს მდინარეები არის მტკნარი. მათი დალევა შეიძლება. ბავშვებო, ახლა წავშალოთ დაფა და დავწერმე დავალებებს. თქვენი დავალება არის გამონათქვამები, რომელიც უნდა ახსნათ და ტელესკოლაში გამომიგზავნოთ. აბა ნახოთ, როგორ გაიგებთ? როგორ გესმით ეს გამონათქვამი? ზღვას ნუ გაუთამამდები. გავიგეთ გამოთქმა? ეს უნდა ახსნათ თქვენი სიტყვებით და მომწეროთ. მეორე გამონათქვამი. წყლის ძალა მოქცეს ღმერთმა. წყლის ძალა მოქცეს ღმერთმა. ეს არის დალოცვა. და როგორ გესმით? თქვენი სიტყვებით დაწერეთ. და მესამე გამონათქვამი. თითქოს ზღვამ ჩაყლაპა. გავიგეთ? ეს სამი გამონათქვამი ახსენით თქვენი სიტყვებით, დაწერეთ და გამოგვიგზავნეთ ტელესკოლაში. მე ყველა თქვენს დავალებას ვკითხულობ. ნახვამდის, ბავშვებო.